ტყის ხანძარი, რომელიც ორი დღის მანძილზე სტიქიად დაატყდა ტყიბულის მუნიციპალიტეტს, უკვე სრულად ლიკვიდირებულია. Იმერეთის 6 ქალაქის სამაშველო ჯგუფების ინტენსიური მუშაობის შემდეგ ტყეში დარჩენილი მცირე ცეცხლის კერების ჩაქრობაში აქტიურად ჩაებნენ მოხალისეთა რაზმები, რომლებიც მიუვალ ადგილებში პრაქტიკულად შიშველი ხელებით ახორციელებდნენ ხანძრის ქრობას. ძლიერი ქარის გამო ალის გავრცელების საშიშროება კვლავ რჩებოდა, თუმცა სამი მთავარი კერა საბოლოოდ დამუშავებული იქნა. აღნიშნული ხანძრის შედეგად ტყიბულის მუნიციპალიტეტში რამდენიმე ჰექტარი ფოთლოვანი ტყის მასივი დაიწვა.